ქართული ოცნება პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურას მეორედი წყებს შალბაბა პოაშვილმა პარტიის ოფისში გამართული ბრიფინგისას სალომე ზურაბიშვილი გასულ კვირაში ევროპული ქვეყნების პრეზიდენტებთან შეხვედრის გამო კონსტიტუციის დარღვევაში კიდევ ერთხელ დაადანაშაულა. მისი თქმით ახალი კონსტიტუციური წარდგინება საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს საპარლამენტო არჩევნებამდე მოხდება, თუმცა საკითხზე ახალი მოწვევის პარლამენტი პირველივე ხდომაზე იმსჯერებს. საქართველოს კანონის უპატივცემულობაში პარლამენტის თავმჯდომარემ ის დასავლელი ლიდერებით დაადანაშაულა, რომლებთანაც პრეზიდენტის თქმით მას საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივაზე და დასავლეთთან ინტეგრაციის სწრაფად დაბრუნების გზებზე ჰქონდა საუბარი. მომავალი მოწვევის პარლამენტში სულ მცირე 100 დეპუტატის მხარდაჭერა სჭირდება ქართულ ოცნებას პრეზიდენტისთვის იმპიჩმენტის გამოსაცხადებლად. მეათე მოწვევის პარლამენტმა ბიუჯეტის პროექტის განხილვით საკომიტეტო მოსმენები დაასრულა. ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე განვლილი 4 წლით კმაყოფილია და მიიჩნევს, რომ საკანონმდებლო და აღმასრულებელმა ხელისუფლებამ არაერთი მნიშვნელოვანი რეფორმა ჩაატარა. აღსანიშნავია, რომ რუსული კანონის მხარდამჭერი დეპუტატი დონორულ ორგანიზაციებს მადლობას უხდის და აღნიშნავს, რომ სხვადასხვა მიმართულებით მათი წვლილი დიდია. ამასთან დეპუტატმა 2012 წლის შემდეგ ჯანდაცვაზე გამოყოფილ თანხებზე ისაუბრა. მას ვკითხეთ, მიუხედავად მილიონობით დახარჯული თანხებისა, რატომ არის კვლავ გამოწვევა ექიმების კვალიფიკაცია, დიაგნოზის დასმა თუ სწორი მკურნალობა? მინდა გითხრათ, რომ ჩვენ სულ ვიღებთ იმ მომენტს, როდესაც სადღაც დიაგნოზი არ დაემთხვა. მაგრამ იმას ადეგებს, რომ დაანჩენ 99%-ში იგივე დიაგნოზი იყო. ეს დათვლილია სტატისტიკა? ჩვენ იმას არ ვაანალიზებთ, ხო, ჩვენ თავი არის ის ერთადერთი შემთხვევა, რომელიც არ დაემთხვა ის შემთხვევა. თუმცა მე პირადად, როგორც ექიმს და ჩემი კოლეგებიდან ვიცი, რომ არაერთი პაციენტი, რომელიც საზღვარგარეთ წავიდა სამკურნალოდ, იგივე დიაგნოზით ჩამოვიდა და ხშირად პირიქით ჩვენ მოგვიწია შემდეგ იგდასმული დიაგნოზის ვარტი. ეხლა მეორე მომენტი, თუ ვიტყვით იმას, რომ ჩვენი ბავშვები, ვინც ონკოლოგიური პაციენტები არიან და მედიან სამკურნალოდ თურქეთსა, ისრაელსა და ესპანეთში, ეს არის ისეთი მეთოდები, რომელიც ჯერჯერობით ჩვენთან დანერგილი არა. ვინაიდან ზეზე ლომინაძემ დონორების ჩართულობაზე ისაუბრა, BMG დაინტერესდა რამდენად უფლის საფრთხეს მთავრობის ანტიდასავლური პოლიტიკა და რუსული კანონი, რომლის წინააღმდეგი საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი და ევროპული თუ ამერიკელი პარტნიორები იყვნენ. ზეზე ლომინაძე არ ფიქრობს, რომ დაფინანსებებს რაიმე სახის საფრთხე შეექმნება, თუმცა დარწმუნებულია, რომ ქვეყანას მისი კომპენსირება შეუძლია. დეპუტატის თქმით, ნებისმიერი უცხოური დაფინანსება მიზანმიმართული და გამჯურვალე უნდა იყოს. მე რო გითხრათ, რომ გიგაბატონ, აი დაგეხმარები, მოგცემ კიდე ფურცელს ან კალაპს. ხო გჭირდება თქვენ სარგებლო და გაქვთის. ამიტომ ჩვენი დახმარება უნდა იყოს მიზან მიმართული. ისე როგორ გჭირდება? არა, მიზან მიმართული უნდა იყოს. რაშიც გჭირდება, იქ უნდა გეხმარებოდი. თუ კი რაიმეს თქვენ აწარმოებ, აკეთებ, გითხარით რა საკეთებ, იმის გარდა რაშიც ჩვენ დახმარება გვაქვს. ანუ ჩვენ ახლა ეს დახმარებები რაც არსებობს დღეს და რაც არის და მაგალითად რისკის წინაშე დგას ზოგიერთი მიმართულება, თუნდაც ლუგარის ლაბორატორიის დაფინანსება. სახელმწიფო გასცა ლუგარის ლაბორატორიას პასუხი, რომ სულად უზრუნველყოფილი და იქნება დაფინანსებული. ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ჯანდაცვის სექტორში მთავარ გამოწვევად პირველად დიაგნოსტიკას მიიჩნევს. ამბობს, რომ სკრინინგ პროგრამები გასაძლიერებელია, რათა ონკოლოგიური დაავადებები შემცირდეს. ჯანდაცვაზე დანახარჯების ზრდა, ტექნოლოგიების განვითარება და ექსნის პროფესიის პოპულარიზაცია არის ის მიმართულებები, რომელთა განვითარების აუცილებლობაზე საუბრობს დეპუტატი. თუმცა ის ამბობს, რომ კადრების დეფიციტი ევროპის პრობლემაცაა, მას მაგალითად გერმანია მოჰყავს. ერთი ჩემი მეგობარი, რომელიც ჩამოსული იყო ახლა ჩემთან სტუმრად, ამას წერს, მითხრა, რომ ერთი განყოფილება 35 კაცზე დაკეტილია, საერთოდ იმიტომ რომ ერთთანი არ ამყავს. ვინც იმუშაებს და პაციენტებს მოულის. უარეს გეტყვიო, მაგრამ მაგორომით ჩემი შვილი სწავლობს კერძო სკოლაშიო და ქიმია არ უტარდება, იმიტომ რომ მასწავლებელია რა სკოლაში. ეს გერმანიაში. ეს გერმანიაში. და ლუქსემბურგთან სულ რაღაც რამოდენიმე კილომეტრი საზღვარში. გერმანიაში დიახ, ნუ გაგვიკვირდება დეფიციტი მაღალ პროფესიულ. კადრის დეფიციტი შეიძლება იყოს, მაგრამ განათლების დონე ახლა იქ რაც აქვს, მაგას ვერ შეგვიძლია. არ გეგონოთ, რომ დაუშვათ იყოს ახლა ეს გერმანიური განათლების სისტემა მაღალი დონე. სკოლა საშუალოს განათლებაზე საუბრობთ ჩვენ ახლა აბსოლუტურად. ქიმია რო დადება სკოლაში, ამაზე ვისაუბრებთ და აქ ამ შემთხვევაში დონე სწავლების, მინდა გითხრათ, ბევრად მეტი არ იქნება ვიდრე ჩვენთან. საქართველოს ბიზნეს ასოციაცია დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს გადაწყვეტილებას 51 და 52 დადგენილებების ამოქმედების გადავადებასთან დაკავშირებით მიესალმება. გაერთიანებაში მიაჩნიათ, რომ გადაწყვეტილება გადავადებასთან დაკავშირებით იყო დროული და გონივრული. დადგენილებები, რომლის ამოქმედებაც გადაიდო საქართველოში, როგორც მზა ფარმაცევტული პროდუქციის, ასევე ადგილობრივი წარმოებისთვის აუცილებელი აქტიური ფარმაცევტული ინგრედიენტების საქართველოში იმპორტის ახალ სტანდარტებს აწესებს. საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში მიაჩნიათ, რომ დადგენილებების დათქმულ დროს ამოქმედება ბაზარზე პროდუქციის დეფიციტს შექმნიდა.
შეუნებლად იღებენ ხელფას. ხელზე იღებენ უკვე. არ ხელფას რა ბანკში მარტო ვიზაბარათებია, სხვა ბარათები არ არსებობს. რომელი ბანკი ემსახურება? რა მნიშვნელობა აქვს? პირველი პოლიციელი მედიასთან სანქცირებული თანამშრომლებისთვის ხელფასის უპრობლემოდ ჩარიცხვით თავს იწონებს, თუმცა ვახტანგ გომელაური ამ მოკლე კომენტარში არ აკონკრეტებს, შინაგან საქმეთა სამინისტროს სანქცირებულ მაღალჩინოსნებს მომსახურებას რომელი ბანკი უწევს. დასაქმებულმა შესაბამისი ანაზღაურება უნდა მიიღოს, ამბობს ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე. მისი შეფასებით, ადამიანის უფლებაა თუ იმუშავოს ხელფასი მიიღოს, თუმცა მეორე საკითხია რა ოპერაციებს ახორციელებს ბანკი თანხის ჩარიცხვის შემდეგ. კაკაურიძე დარწმუნებულია, რომ კომერციული ბანკები ამის პარალელურად ზედმიწევნით აღასრულებენ საერთაშორისო სანქციებს. ადამიანის უფლება არის ის, რომ თუ იმუშავებს ხელფასზე მიიღოს და ამ უფლებას ვერ შეზღუდავს ვერავინ, თუმცა გამოყენების ნაწილი არის მეორე თემა. უნდა კითხოთ იმ წარმომადგენლებს, ვინც ამაში უშუალო ჩართულები არის. არაერთხელ მაქვს ნათქვამი, რომ მე დარწმუნებული ვარ, ჩვენი კომერციული ბანკები ზედმიწევნით აღასრულებენ იმ საერთაშორისო დადასტურებულ სანქციებს, რომელიც არის და შესაბამისად არ დააყენებენ რისკის ქვეშ მათ შორის არც მათი კომერციულ ინტერესებს და არც სხვა ფინანსური სექტორის რაიმე რისკებს შექმნიან. ექსპერტები შიშობენ, რომ დასავლეთთან ისედაც გართულებული ურთიერთობების ფონზე ოფიციალური პირებისგან უკვე მოსმენილი განცხადებების მსგავსი ნარატივი საბანკო სექტორისთვის რეპუტაციულად დამაზიანებელი შეიძლება გახდეს. მარინა გულედანის თქმით, საქართველოს რამდენიმე მოქალაქის დასანქცირება საერთაშორისო გადარიცხვებზე გავლენა უკვე ჰქონდა. გამკაცრებულია დასავლური ბანკების მიდგომები და გაზრდილია პროცედურების დრო. არ შეიძლება, რომ ხელისუფლების წარმომადგენელს თან მაღალი რანგის არის მოდეს, რომ ეს განცხადება რამდენადაც არის მოკლე ასე ვთქვათ ეფექტის ადგილობრივ მოსახლეობაზე ძალიან მნიშვნელოვან შედეგს გამოიწვევს საერთაშორისო ასპარეზზე ფინანსური სექტორისთვის, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, რომ ვიღაცა უცხოური ბანკი ისმენს მინისტრის განცხადებას, რომ ჩვენ მაინც სანქციებს თავს ვარიდებთ და ვუხდით ამ ადამიანს ხელფას. თან არ სახელდება კონკრეტულად არც ერთი ბანკი, რაც იმას ნიშნავს, რომ ის მთელი საბანკო სისტემა და ყველა კომერციული ბანკი შეიძლება იყოს ეჭვ ქვეშ, რომ შეიძლება ამ ბანკში არის რომელიღაც ანგარიში სანქცირებული პირი და ამ ბანკთან ურთიერთობა არის არისკო. ფინანსისტი ნიკა შურღაია ეჭვობს, რომ სანქცირებულ მოქალაქეებს ისეთი ბანკი ემსახურება, რომელსაც პირდაპირ საკორესპონდენტო ანგარიშები ევროპულ და ამერიკულ ბანკებთან არ აქვს. რესპონდენტი საბანკო სფეროში წლების გამოცდილებით ფიქრობს, რომ ძალოვანი უწყების მინისტრის კომენტარს ქართულ საბანკო სისტემაზე, რომელსაც ქვეყნის ეკონომიკა მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული, ნეგატიური გავლენა აუცილებლად ექნება. შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადება არის ძალიან სახიფათო. მესმის, რომ მას უნდა რომ თავისი ხელისუფლების მომხრეები გაამხნევონ პოლიციელები, ის პოლიციელები, ვინც არასწორად მოქმედებენ, რომ გააგრძელეთ თქვენ ძალადობა და არაფერი გემუქრებათ, აი აგარიში არ გაგიჩერეს. მეორე მხრივ ეს ძალიან მოვნებულია, იმიტომ რომ ბანკებს შეიძლება სერიოზული ზიანი მიაგეთ. მე ვარაუდობ, რომ ეს ქართულ ბანკში არის ანგარიში გადატანილი, ან რომელიმე სხვა ბანკში, არ ვიცი ესეთი რომელია, რომელსაც არ აქვს პირდაპირი საკორესპონდენტო ანგარიშები ევროპულ და ამერიკულ ბანკებთან, ანუ მისთვის სულეთია პრინციპში, მაგრამ სხვებისთვის სულეთი არ არის, განსაკუთრებით დიდი ბანკებისთვის. რომელიმე დიდი ბანკი რომ დასანქცირდეს, ამას ექნება კატასტროფული შედეგები ჩვენი ეკონომიკისთვის, არა მარტო საბანკო სექტორისთვის. ეს 50 მილიარდზე მეტი დეპოზიტები ძევს იმ ბანკებში, 10%-ზე მეტი უცხოელებისა, მაგრამ არ ამგონია, რომ ჩვენმა თანამშრომლებმაც ამას მშვიდად უყურონ. ძალიან რეალური და სახიფათო არის, რომ ამას მოწეს უზარ ანგარიშორება ხომ გაძნელება და გაძნელება, ასევე დიდი დეპოზიტების გადინება, უამრავი თანხის გადაკონვერტირება ლარიდან უცხოელ ვალუტაში, საბოლოო ჯამში კოლაფსში შევაყიდა პირნიშნული ჩვენი ეკონომიკა. ფინანსისტების ნაწილი გრძელვადაში ქართულ საფინანსო სისტემისთვის სარისკო ვითარებაზე მიანიშნებს. ქვეყნის რისკიანობის ზრდა კომერციულ ბანკებს საერთაშორისო საკრედიტო ხაზებთან დაკავშირებულ ხარჯებს გაუზრდის, რასაც შესაძლოა გავლენა ჰქონდეს მათ შორის საპროცენტო განაკვეთებზეც, რაც მოსახლეობაზე პირდაპირ აისახება. გრძელვადიან პერსპექტივაში აუცილებლად ამ მომენტებული რისკის გამო გამოიწვევს სასესხო ურთიერთობების გადასინჯვას და საპროცენტო განაკვეთების აწევას, იმიტომ რომ ელემენტალურად უფრო მაღალი რისკის მატარებელი ქვეყანა გავხდით და არა იმიტომ, რომ რომელიღაცა კომერციული ბანკი არ მუშაობს კარგად. უფრო დიდი რისკი ალბათ არის კვლავ კორესპონდენტ ბანკებთან ურთიერთობა. მე ვერ ვხედავ ჯერჯერობით ვთქვათ კორესპონდენტ ბანკების ვთქვათ ქვეყნიდან გასვლის საშიშროებას, თუმცა მნიშვნელოვნად გაიზარდება ხარჯი უფრო პატარა ბანკებს, ვისი მოცულობას თქვა შეიძლება თქვა არ იყოს საკმარისი იმ კორესპონდენტ ბანკებისთვის, რომ გირდეს კომერციულად თქვა მართა ურთიერთობა.
აი ეს რისკი არსებობს, ნუ გაძვირების რისკი თავისთავად შეიძლება თვითონ პატარა კომერციულ ბანკებს არ აწყობდეთ თქვა ეს ძვირი და უბრალოდ გაწყობთ ერთობა. საფინანსო სექტორის წარმომადგენლები საპროცენტო განაკვეთებთან მიმართებით ჯერჯერობით მხოლოდ მოლოდინებზე საუბრობენ, თუმცა ამბობენ, რომ სანქციების პრეცედენტს თავისი ეფექტი საერთაშორისო გადარეცხობის გამკაცრებასთან ერთად ლარის კურსზე უკვე ჰქონდა. გასული სამუშაო კვირის განმავლობაში ეროვნული ვალუტა ამერიკულ დოლართან მიმართებით გაუფასურდა, რაც გაუარესებული საბაზრო მოლოდინები დაიხსნა. ფევერვალში ან მარტში საქართველოს IMF-ის მისია ეწევა, რის შემდეგაც ფინანსთა მინისტრის მოადგილის მოლოდინი სავალუტო ფონდის პროგრამა განახლდება. პარლამენტში გაერთიანებული კომიტეტების ხდომაზე 2025 წლის ბიუჯეტის პროექტის წარდგენისას გამოუკიდებელი დეპუტატის თეონა აკუბარდიას კითხვაზე, როდის განახლდება პროგრამა და რატომ არ არის ამაზე არავითარი მინიშნება ბიუჯეტის პროექტში, კაკაურიძემ განმარტა, რომ ამაზე ბიუჯეტში ვერაფერი ეწერება. მან პროგრამის განახლების სავარაუდო ბადად მომავალი წლის მარტი დაასახელა. გიორგი კაკაურიძის თქმით, სავალუტო ფონდის პროგრამა არ არის დაკავშირებული რომელიმე კონკრეტულ ხარჯებთან. მისი განმარტება ყველა იმ პარამეტრის დაცვის ნაწილი, რაზეც პარლამენტში განხილვა იყო სავალუტო ფონდის მოთხოვნებთან თავსებადია. IMF-ის მიერ ხარდაჭერილი 280 მილიონ დოლარიანი პროგრამის მეორე მიმოხილვა 2023 წლის ზაფხულში. მას შემდეგ შეჩერდა, რაც საქართველოს პარლამენტმა პრეზიდენტის ვეტო დაძლია და ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში ცვლილებები შეიტანა. თავრობამ ენერგეტიკული კომპანიების ამბანდელ გისთვის მოიცალა. პარლამენტს უკვე წარედგინა კანონპროექტი, რომლის მიხედვითაც ქონების სააგენტოს სამ ენერგეტიკულ კომპანიაში აქციონერის უფლებამოსილების დამოუკიდებლად განხორციელების უფლება მიეცემა. საუბარია ენგურჰესის ელექტროენერგეტიკული სისტემის კომერციული ოპერატორისა და საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციაზე. ამ ცვლილებით საწარმოების მართვას განახორციელებს ქონების სააგენტოს, ხოლო ელექტროენერგიისა და ბუნებრივი გაზის გადამცემი სისტემის ოპერატორების მართვას ეკონომიკის სამინისტროს კონკრეტული დეპარტამენტი. 2025 წლის ბიუჯეტის საბოლოო პროექტში გრანტების მოცულობა გაზრდილი იქნება. ასე უპასუხა ფინანსთა მინისტრის მოადგილემ ოპოზიციონერი დეპუტატის თეონა აკუბარდიას კითხვას, რამ გამოიწვია დონორების დაფინანსებების შემცირება. 2025 წელს საქართველოს მთავრობა უცხოეთის სახელმწიფოებისგან და საერთაშორისო დონორული ორგანიზაციებისგან 91 მილიონი ლარით ნაკლებ გრანტებს მიიღებს. ამის შესახებ 2025 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტიდან ირკვევა. ფინანსთა სამინისტროს თანახმად, მომდევნო წელს საერთაშორისო დონორული ორგანიზაციებიდან უცხოეთის სახელმწიფოებისგან, უცხოეთის იურიდიული პირებისგან ბიუჯეტი გრანტების სახით 60 მილიონ ლარს მიიღებს. მოქალაქეების საპენსიო დანაზოგების მოცულობამ თითქმის 5 მილიარდ 700 მილიონ ლარს მიაღწია. საპენსიო დანაზოგების უმეტესი წილი კი კვლავ კონსერვატიულ, ანუ დაბალრისკიან პორტფელშია განთავსებული. საპენსიო სააგენტოში აცხადებენ, რომ მიუხედავად ამისა, ბოლო პერიოდში შეიმჩნევა, რომ მოქალაქეებს უფრო აქტიურად გადააქვთ საკუთარი დანაზოგები დაბალანსებულ და დინამიკურ პორტფელებში, რომელთა ჯამურმა მოცულობამ უკვე მიაღწია 60 მილიონ ლარს. როგორც სააგენტოში განმარტავენ, ეს თავის მხრივ იმას უკავშირდება, რომ ბოლო თვეების განმავლობაში დინამიკური და დაბალანსებული პორტფელები უფრო მაღალ მომგებიანობას აჩვენებს. გადატანები უფრო გააქტიურებულია რა, ახლა დღეს ხო აი იყო რაღაც 100000, ავიდა 500000-მდეც კი გადატანები დინამიკურ და ეს ყველა დაბალანსებულ პორტფელს მოსაუნელიც იყო, მაგრამ მონაწილეებმა სადაც 1 წლის საინვესტიციო შედეგი შეაჯამეს, ხო? დინამიკურ პორტფელს აქვს სადაც 19%-მდე საინვესტიციო მოგება, დაბალანსებულს სადაც 17%, ხო? და ეს უკვე კარგია. და იმას კონსერვატულს სადაც 15% უფრო შევადარებთ ჯამში. და მონაწილეს ახლა ობიექტური ხედვა აქვს რა, ანუ რაღაც 1 წლის მოგება რო დაინახა და თან ესე პროცესს ჩვენ ხო ვაკუთნით დინამიკას და ბუნებრივია გააქტიურდა რა, ძალიან კაია. თამურად ორი პორტფელი 60 მილიონ ლარამდე, რაც იყო 40 მილიონი. ამ დროისთვის დაბალრისკიან პორტფელში დაბანდებული თანხების 80%-მდე ადგილობრივ ბაზარზე, ძირითადად ბანკებში, დეპოზიტებსა და სახელმწიფო ფასიან ქაღალდებშია განთავსებული და სავარაუდოდ უახლოს ხანებში ამ პორტფელის სტრუქტურა არ შეიცვლება. საგაზაფხულო სესიაზე მიღებული ცვლილებების თანახმად, საპენსიო სააგენტოს უფლება ეძლევა პორტფელის 15%-მდე მოცულობით ეგრეთ წოდებულ სხვა აქტივებში, მათ შორის მსხვილ საინვესტიციო პროექტებში დააბანდოს, თუმცა საპენსიო სააგენტოში განმარტავენ, რომ საკითხის კომპლექსურობიდან გამომდინარე ამ ეტაპზე მსგავსი ინვესტიციები არ განიხილება. უფრო რეალისტურად სააგენტოში საინვესტიციო ფონდების გავლით პროექტების დაფინანსება მიაჩნიათ, თუმცა ესეც არა უახლოეს მომავალში. ბაზარს მოექნება ტყუილი მოლოდინი, ან რაღაც მოლოდინო საპენსიო ფონდის სხვა აქტივში ინვესტირება დაიწყოს, ამას საჭიროა გარკვეული დრო, თან მნიშვნელოვანი დრო, შეიძლება რაღაც გარკვეული წლებიც კი, რომ თან ეს ახლა დაგროვდეს, ამოდოთ ბაზარი გაანალიზეს, გარკვეული ესე ვთქვათ სინდიცირებები შეიკრას და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. უფრო ახლოს შეიძლება იყოს, რომ აი როგორც ჩვენ გვიწერია,
ჩვენ კაპიტალში შეესვლა შევიდა მხოლოდ ფონდების გავლით. ანუ პროექტის დაფინანსება შესაძლებელია სესხით, როგორც ეგეთი სესხის სტრუქტურით. და კაპიტალში დაფინანსება არ არის შესაძლებელი მხოლოდ ფონდის გავლით. არა, უნდა იყოს კერძო კაპიტალის ფონდი, ვენჩერული ფონდი, ასე ვთქვა, ფონდის გავლით შეიძლება ანუ კაპიტალ შესვლა. ეს შეიძლება უფრო ახლოს იყოს იმ ნაწილში, რომ ქვეყანაში არის გარკვეული საინვესტიციო ფონდები, ზოგსაც ქართული რეგისტრაცია, ზოგსაც საერთაშორისო რეგისტრაცია, რომელთაც შეიძლება განახორციელო, მაგრამ რაღაც ესე ვთქვა, ფონდის გავლით განახორციელო ქართულ კომპანიებში ინვესტირება. მიუხედავად კარგი საინვესტიციო შედეგებისა, საპენსიო ფონდის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ინვესტირების ნაკლები დივერსიფიცირება რჩება. ამის შესახებ სპეციალისტების ნაწილი აცხადებს. მათი თქმით, ამ გამოწვევას გარკვეულწილად კანონმდებლობაში შესული ცვლილებები გადაჭრის, რომლის მიხედვითაც სამომავლოდ დაბლრისკიანი პორტფელიდან გარკვეული თანხა ეგრეთ წოდებულ სხვა აქტივების კლასებში დაბანდება. თუმცა სპეციალისტების ნაწილი აცხადებს, რომ გრძელვადიან პერიოდში მაღალი მომგებიანობის შესანარჩუნებლად საპენსიო დანაზოგებს უფრო დიდი წილი დინამიკურ პორტფელში უნდა იყოს განთავსებული. ამისთვის კი აუცილებელია მოსახლეობას მაქსიმალურად განემარტოს, თუ რა რისკებს და სარგებელს უკავშირდება დინამიკურ პორტფელში ინვესტირება, ანუ თანხების ძირითადად გლობალურ აქციებში დაბანდება. უმთავრესი პრობლემა ჩვენი საპენსიო აქტივების მართვის ის არის, რომ დაბალ რისკიან პორტფელში არის განთავსებული უზარმაზარი წილი საპენსიო აქტივების, თითქმის მთლიანი საპენსიო აქტივები შეიძლება ვთქვათ, არის განთავსებული დაბალ რისკიან პორტფელში. მაღალ რისკიანი პორტფელის და საშუალო რისკიანი პორტფელის სასარგებლო მონაწილეების უმცირესი რაოდენობა აკეთებს არჩევანს, ჩატარდეს აგრესიული კამპანია, სადაც საპენსიო სააგენტო კარგად განუმარტავს მონაწილეებს, რაც ნიშნავს მაღალ რისკიან. ჩვენ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება საპენსიო სააგენტომ და თქვას, რომ კარგი პრაქტიკაა ის, რაც მოგვცემს საშუალებას ინფლაციას გაუმკლავ. შევიდა ცვლილება კანონში, რომელიც საშუალებას აძლევს საპენსიო ფონდს, რომ თუნდაც კონსერვატული პორტფელიდან 15%-ამდე აქტივების დააინვესტირონ ეგრეთ წოდებულ სხვა აქტივებში, სადაც შედის კერძო კაპიტალის ფონდები, ვენჩურული ფონდები და ასე შემდეგ, რომლებიც საკმაოდ მაღალი ამონაგებით ხასიათდება და ასევე კიდევ ერთხელ ზრდის ჯამური პორტფელის დივერსიფიკაციის ხარისხს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და პოზიტიურია, რომ საპენსიო ფონდმა რეალურად მიიღო უფლება, რომ კონსერვატული პორტფელიდან 15%-ამდე ქართულ საინვესტიციო ფონდებში დააინვესტიროს. ამასობაში კი საპენსიო სქემაში გაწევრიანებულ მონაწილეთა რაოდენობა 1,558,000 შეადგენს. დაგროვებითი პენსიით აგვისტოს მდგომარეობით უკვე ისარგებლა სხვადასხვა კატეგორიის 12,500-ზე მეტმა ადამიანმა, მათზე პენსიის სახით კი 50 მილიონ ლარამდე გაიცა. ანაკლი საზღვაო ნავსადგურის ინფორმაციით, სექტემბერში ანაკლის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის აკვატორიის ფსკერის დაღრმავებითი და ტალღის მჭრელის პროექტირების მშენებლობის მოსამზადებელი სამუშოები დაიწყო. სახელმწიფო კომპანიის ინფორმაციით, სამუშოები ანაკლის საზღვაო ნავსადგურსა და ერთობლივ საწარმოს შორის 29 აგვისტოს გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე ხორციელდება. კომპანიის ინფორმაციით, უახლოეს პერიოდში დაგეგმილია ზღვის ფსკერის გეოლოგიური შესწავლა. სოფლის განვითარების სააგენტოს ინფორმაციით, ამ დროისთვის 9000 ტონა არასტანდარტული ვაშლი ჩაბარებულია და პროცესი 15 დეკემბრამდე გაგრძელდება. არასტანდარტულ ვაშს საქართველოს მასშტაბით 12 კომპანია 14 მიმღებ პუნქტში იბარებს შიდა ქართლის, რაჭა-ლეჩხუმისა, ქვემო სვანეთის, კახეთის, ცხადაფთიანეთისა და სამცხე-ჯავახეთის რეგიონებში. სოფლის განვითარების სააგენტოს დირექტორის ინფორმაციით, კომპანიები არასტანდარტულ ვაშს 1 კილოგრამზე არანაკლებ 25 თეთრად იბარებენ, საიდანაც 10 თეთრი სახელმწიფო სუბსიდიაა. 7 ოქტომბრის მდგომარეობით საქართველოში 300,000 ტონა ყურძენია გადამუშავებული, რაც ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით რეკორდული მაჩვენებელია. ყურძნის რეალიზაციით მიღებული შემოსავალი 450 მილიონ ლარს აღწევს. ამ ეტაპისთვის მოსავალი 20,000-მდე მევენახემ დააბინავა. რთველი დასასრულს უახლოვდება კახეთში, მოსავალი უკვე დაბინავებულია რაჭაში. ამ ეტაპზე აქტიური რთველი ლეჩხუმში მიმდინარეობს. რთველი საქართველოს მასშტაბით დასასრულს უახლოვდება, ჩაბარებულია და დაბინავებულია დათული აგროწარმოშობა ხვანჩკარის ყურძენი ალექსანდროული მუჯურეთული, ასევე თითქმის მოვილია ყურძენი კახეთში. ამ ეტაპისთვის რთველი აქტიურ ფაზაში შევა უკვე ცაგერის მუნიციპალიტეტში, სადაც ტრადიციულად მთავრდება რთველი საქართველოში და ასევე მზადდება უნიკალური ადგილწარმოშობის ღვინოები, როგორიც არის ტვიში და ოყურეშის უსახელაური.
Муниципалური განვითარების ფონდმა წნორში სპორტული კომპლექსის მშენებლობა დაასრულა. Სპორტულ კომპლექსში მოეწყო კომბინირებული მინი ფეხბურთის, კალათბურთის და ფრენბურთის საერთაშორისო სტანდარტების მოედანი 150 მაყურებელზე გათვლილი ტრიბუნებით. მოედნის გარდა სპორტული კომპლექსი მოიცავს მულტიფუნქციურ სივრცეს, ფიზიკური მომზადებისა და ჭიდაობისთვის. კომპლექსის მშენებლობა 2.300.000 ლარი დაჭდა. წნორს უკვე ახალი მრავალფუნქციური სპორტ კომპლექსი აქვს. უმნიშვნელოვანესი სპორტული ინფრასტრუქტურული ობიექტი, რომელიც რეალურად წნორის რეალობაში არის არამხოლოდ სპორტული, არამედ რეალურად მიზიდულობის ახალი ცენტრი, რომლის ფარგლებშიც უკვე როგორც ბავშვებს, ასევე პროფესიონალებს შეეძლებათ ღირსეულ, ასე ვთქვათ, სპორტული ინფრასტრუქტურის თვალსაჩინოებში უკვე ივარჯიშონ. გათვალისწინებული არის სხვადასხვა სივრცეები, სადაც სხვადასხვა სპორტის სახეობები შეძლებენ ვარჯიშს. თბილისში 8 თვეში 1.9 მილიარდ დოლარზე მეტი ღირებულების ბინა გაიყიდა. ამის შესახებ გალთენ დაგარტის უძრავი ქონების კვლევაში აღნიშნული. მათი შეფასებით ეს მაჩვენებელი წინა წლის იანვარ-აგვისტოს პერიოდთან შედარებით 1%-ით მეტია. კვლევის ავტორების შეფასებით, მხოლოდ აგვისტოში თბილისში 254.900.000 დოლარის ღირებულების ბინები გაიყიდა, რაც წლიურად 8.8%-იანი და თვიურად 9.4%-იანი კვლევა და ტრანზაქციების შემცირებული რაოდენობის შედეგია. 2024-ის აგვისტოში უძრავ ქონებაზე მოთხოვნამ განაგრძო გაუმჯობესება, თუმცა ის მაინც შესუსტებული რჩება. წლის დასაწყისთან შედარებით აგვისტოში ფასები პირველად ბაზარზე თვიურად მცირედით 0.3%-ით გაიზარდა ივლისში დაფიქსირებული უცვლელი ფასის შემდეგ. შესუსტებული მოთხოვნა ასევე მოქმედებს მიწოდებაზე. გასული სამი თვის განმავლობაში მშენებლობაზე გაცემული ნებართვების მოცულობა მკვეთრად 41.9%-ითაა შემცირებული, ნათქვამია მიმოხილვაში. ყაზახეთში ისტორიული მნიშვნელობის რეფერენდუმი ჩატარდა, რომელშიც ქვეყნის მოსახლეობამ პირველი ბირთვული ელექტროსადგურის აშენების გადაწყვეტილება მიიღო. ამ მომრჩევალთა 70%-ის გადაწყვეტილებით ქვეყნის სამხრეთ ნაწილში, სოფელ ულკენში, ყაზახეთის ისტორიაში ყველაზე მაღალტექნოლოგიური ელექტროსადგური აშენდება, რომლის საინვესტიციო ღირებულება დაახლოებით 12 მილიარდ დოლარს შეადგენს. როგორც ცნობილია, პროექტი როსატომთან თანამშრომლობით განხორციელდება, რომელიც ბირთვული სადგურის მშენებლობასა და ოპერირებაზე პასუხისმგებლობას აიღებს. თავრობის განცხადებით, ამ საკითხთან დაკავშირებით რეფერენდუმის ჩატარება საბჭოთა გამოსილების და ჩერნობილის ტრაგედიის გამო გახდა აუცილებელი. როგორც ჩანს, ამჟამად ქვეყნის მოსახლეობა ბირთვული ენერგიის განვითარების მიმართ პოზიტიურადაა განწყობილი, რასაც ის ფაქტი განაპირობებს, რომ ყაზახეთის ენერგოსისტემა ქვანახშირზე მომუშავე თბოსადგურებზეა დამოკიდებული. თავად ამ ტიპის სადგური კი გარემოს იმდენად აბინძურებს, რომ ნეგატიური შედეგების დანახვა ყაზახეთის სოფლებში ფიზიკურად თვალითაა შესაძლებელი. ამასთან, ქვეყანა სწრაფი ეკონომიკური ზრდის ფაზაშია. ურბანიზაციის ტემპის დაჩქარება კი ენერგომოხმარების ზრდას იწვევს, რომლის დასაკმაყოფილებლად ქვეყანაში ამჟამად არსებული სიმძლავრე საკმარისი არ არის. რუსეთის ფედერაციის ეკონომიკის სამინისტრომ 2025-2027 წლების სოციალურ-ეკონომიკური პროგნოზის დოკუმენტი დაამტკიცა, რომლის მნიშვნელოვანი ნაწილი ქვეყანაში სოფლის მეურნეობის განვითარებას უკავშირდება და რომლის მიხედვითაც მომდევნო წლებში მარცვლეული კულტურების წარმოება შარშანძელთან შედარებით 2%-ით გაიზრდება და 2027 წლისთვის 158 მილიონ ტონას მიაღწევს. დოკუმენტის მიხედვით წელს რუსეთში მარცვლეულის წარმოება შარშანძელთან შედარებით დაიკლებს, რასაც რუსეთის ხელისუფლებაში საბაზო ეფექტი და გაუარესებული ამინდით ხსნიან. წლის ბოლოსთვის რუსეთში 132 მილიონი ტონა მარცვლეულის 13.700.000 ტონა ბოსტნეულის მოსავლის მიღებას პროგნოზირებენ. კიპროსის უდიდესმა ბანკმა Bank of Kypros-მა 7000 რუსი კლიენტის კუთვნილი დაახლოებით 20000 ანგარიში დახურა. Frank Medias ბანკის წარმომადგენელმა განაცხადა, რომ 2014 წლიდან, როცა ბანკის კლიენტთა პორტფელიო სანქცია დაიწყო, რუსები ამ პორტფელიოს 4%-ს შეადგენდნენ, ხოლო ამჟამად ეს მხოლოდ 0.4%-ია. ბანკმა კლიენტთა პორტფელიის სანქცია ჯერ კიდევ 2014 წელს ყირიმის ანექსიის შემდეგ ანტირუსული სანქციების შემოხების ფონზე დაიწყო. ამბასადორი ბათუმი აილენდი ხელოვნურ ნახევარკუნძულზე 5 ცათამბჯენის აშენებას გეგმავს. ამ ეტაპზე ამბასადორი ბათუმი აილენდის სივრცითი და ქალაქმშენებლობითი განვითარების სააგენტოსგან ითხოვს ბათუმში ხელოვნურ კუნძულსა და ორ ნახევარკუნძულზე მრავალფუნქციური ტურისტული კომპლექსის მშენებლობისთვის განაშენიანების დეტალური გეგმის კონცეფციის შეთანხმებას. 99.797 კვადრატულ მეტრ ტერიტორიაზე უნდა აშენდეს 4-5 შენობა ნაგებობა. ჯამურად განაშენიანების გეგმა ასეთია: განაშენიანდება 1.5 ჰექტარი, ხოლო 1.3 ჰექტარი გათვალისწინებულია საზოგადოებრივი დანიშნულების პარკის მოსაწყობად. ნახევარ კუნძულზე ჯამში 24 მაღალ სართულიანი შენობის აშენება დაგეგმილი. უშუალოდ კუნძულზე კი დაბალი განაშენიანება იქნება. ტერიტორიის განვითარების გეგმის მიხედვით საცხოვრებელი, სასტუმრო, სავაჭრო, გასართობი, სპორტული, დასასვენებელი, ჯანდაცვის და განათლების ჩათვლით ყველა ძირითადი კომპონენტი განვითარდება. განხილული ფუნქციები ასახულია GDG-ს კონცეფციაში. წერილის მიხედვით ამბასადორი ბათუმი აილენდის მიერ სრულად არის დასრულებული წინასწარი პულა.
მიღწევები და ორი კონსულის 1.5 კონსულის საპროექტო დოკუმენტაცია. პროექტში ჯამურად გათვალისწინებულია 5500 ბინა, 105 ვილა, 19000 სერვის აპარტამენტი, 2000 სასტუმროს ნომერი. საქართველოს ბანკი პარტნიორი ბიზნესების ხარდაჭერას კვლავ აქტიურად აგრძელებს. ბანკთან პარტნიორობით გასტრონომ ჯგუფმა გასტრონომის ახალი მეშვიდე ობიექტი წნეთში გახსნა, სადაც ბრანჩ ბაი გასტრონომით საკუთრებაც. დელიკატესების მაღაზიებისა და რესტორნების ქსელი გასტრონომი 2019 წელს დაარსდა. დღეს ის თბილისის სხვადასხვა უბანში 7 მაღაზიით არის წარმოდგენილი, სადაც 2500-ზე მეტი დასახელების პრემიუმ ხარისხის კვების პროდუქტი, დელიკატესები და სასმელი იყიდება. ბრანჩ ბაი გასტრონომი კი გასტრონომ ჯგუფის პროექტია, რომელიც მომხმარებელს ჩანს აქ მენიუს, სენდვიჩებს, სალატებს, სმუზებს და ფაფერ პროდუქტს ავაზობს. 7 ოქტომბრის დგომარეობით საქართველოში გადამუშავებულია 300000 ტონა ყურძენი, რაც დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში რეკორდული მაჩვენებელია. ნათქვამია ღვინის ეროვნული სააგენტოს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. უწყების ცნობით, ქვეყნის მასშტაბით გადამუშავებული ყურძნიდან 296000 ტონამდე კახეთის, 1700 ტონამდე რაჭის, 304 ტონა ლეჩხუმის, ხოლო დანარჩენი საქართველოს მევენახეობის სხვადასხვა რეგიონის მოსავალია. ყურძნის რეალიზაციით მიღებული შემოსავალი 450 მილიონ ლარს აღწევს. ამ ეტაპისთვის მოსავალი 20000-მდე მევენახეობს დაბინავა. შესაბამისად, რთველი დასასრულს უახლოვდება კახეთში მოსავალი უკვე დაბინავებულია რაჭაში. ამ ეტაპზე აქტიური რთველი მიმდინარეობს საქართველოს მევენახეობის ცნობილ ლეჩხუმის რეგიონში, სადაც დარეგისტრირებულია ორი უნიკალური ადგილწარმოშობის ღვინო ტვიში და ოყურეშის უსახელოები. ამ დრომდე რთველის პროცესში ჯამურად 486 ღვინის კომპანია და მარანი იყო ჩართული. მიმდინარე წლის სექტემბრიდან სახელმწიფო პროგრამაში ჩართულმა ხილის გადამუშავებელმა საწარმოებმა 9000 ტონა არასტანდარტული ვაშლი ჩაიბარეს. შედეგად ფერმერებმა 2 მილიონ ლარზე მეტი შემოსავალი მიიღეს. ინფორმაცია სოფლის მეურნეობის სამინისტრო არსებობს. სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში არასტანდარტულ ვაშლს ხილის გადამუშავებელი 12 კომპანია 14 მიმღე პუნქტში იბარებს შიდა ქართლის, რაჭა ლეჩხუმის და ქვემო სვანეთის, კახეთის, მცხეთა-მთიანეთის და სამცხე-ჯავახეთის რეგიონში. სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში სოფლის განვითარების სააგენტო 1 კგ არასტანდარტულ ვაშლზე 10 თეთრი სოდენობის სუბსიდიას გასცემს. სახელმწიფო სუბსიდიას იღებენ ხილის გადამუშავებელი ის კომპანიები, რომლებიც 2024 წლის 15 დეკემბრამდე მეხილეობის სფეროში დასაქმებული ფიზიკური პირებისგან 1 კგ არასტანდარტულ ვაშლს არანაკლებ 25 თეთრად შეისყიდიან. გალტენ ტაგარტის შეფასებით 2024 წლის იანვარ-სექტემბერში ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები 3 მილიარდ 600 მილიონი ამერიკული დოლარია, დაწლიურად 11.3%-იანი ზრდა. საინვესტიციო ბანკის თანახმად, მხოლოდ გასულ თვეში ქვეყანამ ტურიზმიდან 450 მილიონი დოლარი მიიღო. ჩვენი შეფასებით 2024 წლის სექტემბერში ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები წლიურად 7.4%-ით გაიზარდა და 450 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. ჯამურად 2024 წლის იანვარ-სექტემბერში ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები 3 მილიარდ 600 მილიონი ამერიკული დოლარია. ჩვენი შეფასებით, რაც წლიურად 11.3%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. აღნიშნულია გალტენ ტაგარტის კვირის მიმოხილვაში. გალტენ ტაგარტის პროგნოზით 2024 წელს ტურიზმის შემოსავლები 4 მილიარდ 400 მილიონი ამერიკული დოლარის ფარგლებში იქნება. ცნობისთვის, წელს თავრობა ტურიზმიდან 4 მილიარდ 500 მილიონი ამერიკული დოლარის შემოსავალს ელოდება.